გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია სტუდია გადაცემა ხელოვნებასა და მეცნიერებაზე. დღეს სტუდიაში თქვენთვის თექლა გოგოლაშვილი და მარივა ლუხაძამუშავებს. მოგესალმებით და მე გეტყვით, რომ შეგიძლიათ გვიყუროთ პირველ არხზე, ასევე გვიყურეთ ინტერნეტით მისამართზე 1tv.gr და ჩვენს ოფიციალურ Facebook გვერდზე live stream-ის მეშვეობით. დღეს გადაცემაში ნახავთ. დღის მთავარი კულტურული სიახლეები. პროექტ კონვერსიის შეხვედრა-სემინარი, გაწეული სამუშაოების შეჯამება და სამომავლო გეგმები. სტუმრად სტუდიაში პროექტ კონვერსიის თანაავტორები ვატო, წერეთელი და თეონა. საჯარო დისკუსია, ქალაქგანვითარების სოციალური ტვირთი. სტუმრად სტუდიაში ურბანისტიკისა და რეგიონული კვლევების დოქტორანტი გოგიშვილი. ქართული ანიმაცია ანესის ფესტივალზე. სტუმრად სტუდიაში ნიკოზის ფესტივალის ორგანიზატორი, პროდიუსერი მარიამ კანდელაკი და ეროვნული კინოცენტრის დირექტორი ზურაბ მაღალაშვილი. ახლა კი გავეცნოთ საქართველოში მომხდარ სიახლეებს ხელოვნების და მეცნიერების სფეროდან და ასევე ნოდარ სუმბაძის თბილისური კოლექციით ვიმოგზაუროთ წინამძღვრიშვილის ქუჩაზე ნომერ 112-ში. 27 ივნის აბრეშუმის სახელმწიფო მუზეუმში ებრაელი ვიზუალური არტისტის ეტი იანივის და ქართული ვიზუალური არტისტის ლევან მინდიაშვილის გამოფენები გაიხსნა. ლევან მინდიაშვილის ნამუშევრები პიგმენტირებული თაბაშირის ქანდაკებებისა და ჟაკარდის მანქანაზე მოქსოვილი ფარდაკების ერთმთლიან ინსტალაციას ქმნიან, ხოლო ეტი იანივის ნამუშევრები ადგილზე მორგებული სივრცობრივი ინსტალაციების გამოფენას წარმოადგენს. გამოფენები მიმდინარე წლის 11 ივლისამდე გაგრძელდება. საქართველოს მწერალთა სახლი უცხოელი ავტორებისა და მთარგმნელებისათვის სარეზიდენციო პროგრამას იწყებს. აღნიშნული სამწერლო რეზიდენციების გახსნით მწერალთა სახლი დანარჩენი მსოფლიოს ლიტერატურული სახლებისა და რეზიდენციების ქსელს შეუერთდება. გარდა იმისა, რომ მწერალთა სახლის შენობა უცხოელ ლიტერატორებს უმასპინძლებს, პროგრამის ფარგლებში სხვადასხვა ვორქშოპები, სემინარები და ღია შეხვედრები გაიმართება. ძველი კუკიის უბანში 1820 წლიდან გერმანელი კოლონისტების დასახლების შემდეგ ამ ქუჩას რუსეთის იმპერატორის ელისაბედის სახელი დაერქვა. 1922 წლიდან ეს უკვე საერთაშორისო მუშათა მოძრაობის მოღვაწის კლარა ცეტკინის სახელობისაა. 1990 წლიდან კი აკადემიკოს მიხეილ წინამძღვრიშვილის სახელობის ქუჩაა. ქუჩისკენ მთავარი ფასადი მიმართული ეს სახლი მე-19 საუკუნის ბოლოსა და მე-20 საუკუნის დასაწყისში მომაგრებული თბილისელი ბურჟუაზიის პრიორიტეტული შენობის ტიპს, ეგრეთ წოდებულ შემოსავლიანი სახლის ტიპიურ მაგალითს წარმოადგენს. ქუჩისკენ მიმართული მდიდრულად შემკული ევროპული ფასადითა და ეზოს მხარეს მოშენებული აივან-შუშაბანდებით. რაც ასე ტიპიურია თბილისის არქიტექტურისთვის და რაც შეადგენს თბილისისადმი როგორც აღმოსავლურისა და დასავლურის, ევროპულისა და აზიურის საზღვარზე მყოფი ქალაქისადმი ინტერესის ერთ-ერთ ძირითად მუხტს. პროექტი კონვერსია აწყობს სემინარს მრგვალი მაგიდის ფორმატში. თუ რაზე ისაუბრებენ და რამდენ ხანს გასტანს სემინარი, ამას ჩვენი სტუმრები გვეტყვიან. ჩვენ გვესტუმნენ ვატო, წერეთელი და თეონა. გთხოვთ სტუდიაში. მოგესალმებით. კარგია რომ კიდევ ჩვენთან ერთად. ჩვენც სემინარი მრგვალი მაგიდის ირგვლივ, ხო? და დავიწყოთ საუბარი პირველ რიგში იმ მიზანზე, რა მიზანსაც ემსახურება ეს, თქვენ შეკრებთ 12-ვე კონვერსიის მონაწილეების და იმ სივრცეების ასე ვთქვათ, დამფუძნებლების დიახ საინიციატივო ჯგუფის წევრებს. და რა იქნება მიზანი აი ამ შეხვედრების? პირველ რიგში ეს არის მთავარი, რომ ერთმანეთი გაიცნოს ყველა, რომ ერთობლივად დავგეგმოთ მომავალი პროექტები და თანამშრომლობა, რომ ამან უფრო მიიღოს ქსელის
ფორმა, ასე ვთქვათ. და რა თავარია გაგრძელდეს წამოწყება, ხო? რა თქმა უნდა, დიახ. რა თქმა უნდა, ფაქტიურად ჩვენი პირველი ნაწილი პროექტის, ანუ ეს ერთგვარი მარათონივით იყო, ორ კვირაში ერთხელ ახალი სივრცე, ახალი ადამიანები, ახალი ვთქვათ ფუნქციები, ეკონომიკის, ასე ვთქვათ, მოფიქრება. ძალიან რთული პროცესი იყო და ახლა უკვე მე შემდეგი ეტაპი უნდა იყოს ამ ყველაფრის ამოქმედება. ამ ყველაფრის ასამოქმედებლად, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ეს ჩვენი შეხვედრა და ის დაუშვათ ცოდნა, რასაც ვეცდებით, რომ გადავცეთ მონაწილეებს. და შეაჯამებთ ასევე იმ საქმეს, რომელიც უკვე გაწეულია, ხო? და ჩვენც რო გითხრათ, ხო, რა შეიძლება ითქვას, თქვათ, უფრო მოკლედ იმ 12 სივრცეზე და იმ სამუშაოზე, რომელიც ჩატარდა უკვე. იცით, რავით, მე მგონია ძალიან წარმატებული იყო ეს ყველაფერი იმდენად, რამდენადაც ჩვენ პრინციპში ყველასთან ვისთანაც ვითანამშრომლეთ, ყველასგან იყო მზაობა და ინტერესი. ეს არის ეკონომიკის სამინისტრო, მუნიციპალიტეტები, თვითონ ადგილობრივი მოსახლეობა, რა თქმა უნდა. ყველგან მოიძებნა შენობა, ყველგან მოხდა იმისი გააზრება, რომ იმ კონკრეტულ ადგილებში საჭირო არის საზოგადოებრივი ახალი კულტურული სივრცეები, საგანმანათლებლო და მიუხედავად იმისა, რომ განსხვავებული კონტექსტები იყო, მაინც ყველგან რაღაცა პროფილის ახალი ინიციატივების წარმოდგენა შესაძლებელია ახლა. ამდენად ეს პირველი ეტაპი, როგორც სატელევიზიო პროექტი, ნამდვილად წარმატებული იყო. შეგვიძლია დავამატოთ იგივე, რომ აი გუშინ გავიგეთ, რომ ერთ-ერთი მესამე მონაწილეა, ვინც აწარმოებს საქართველოში, გაიმარჯვა და ეს იდეალურია ჩვენი პლატფორმა, რომ ყველა შეიტანოს, ასე ვთქვათ, გარკვეული პროექტები აწარმოებს საქართველოში ამ პროგრამაში. ამიტომ უნდა მივყვეთ ახლა ნელ-ნელა მშვიდად და ყველაფერი მე მგონი კარგად იქნება. ისევ რომ დაუბრუნდეთ 12 ობიექტს, თეონა თუ გიკავშირდებიან ხშირად სხვადასხვა ვთქვათ პრობლემებით, იქიდან კითხვებით, რომ მაგალითად ვერ ხედავენ როგორ აქციონის პროექტი რეალურად და ვეღარ აგრძელებენ მუშაობას და თუ ეწევით კვლავ კონსულტაციებს, აი თუნდაც ტელეფონით თუ ჩასულ ხართ თუ არა ეს დეტალებით რომ გითხრათ. ჩასვლით ჯერ არ დაგვიწყია ფაქტობრივად დავამთავრეთ სატელევიზიო პროექტი, მაგრამ ხშირად გვაქვს სატელეფონო საუბრები და ფაქტობრივად ყველა ელოდება დღევანდელ შეკრებას, რომ უკვე დაიგეგმოს შემდეგი აქტივობები, რა შეიძლება და რა მიმართულებით შეიძლება გაგრძელდეს მათ მუშაობა და სატელეფონო კავშირზე ხშირად არიან ხოლმე. და რაც თავარია, სწორედ ამას ემსახურება სემინარიც, რომ იქნება სალექციო ნაწილებისგანაც შედგება და აი ამ მონაწილეებისთვის ძალიან საჭირო ინფორმაციას მიიღებენ ისინი. ხო, აი ვისაუბროთ რა მიმართულებებით წარიმართება ლექციები, რა იქნება მისი თემა. პირველ რიგში ეს იქნება სამი ტიპის, ასე ვთქვათ, ვორქშოპი შეიძლება დავარქვათ ამას იქნება. პირველ რიგში ეს იქნება თემის განვითარება, ანა მარგველაშვილი, რომელიც ძალიან პროფესიონალია და ბევრი გამოცდილება აქვს ამ სფეროში, ჩაატარებს ამ ვორქშოპს. ეს მთავარი არის, იმიტომ რომ თემა საზოგადოებასთან ურთიერთობა თუ არ ვიცით, იქ ადგილობრივ კონტექსტში შეუძლებელია ამ წარმატებას ვლაპარაკი. მეორე მნიშვნელოვანი იქნება ტრეინინგი, ასე ვთქვათ, აწარმოებს საქართველოში, როგორ შეიძლება მიკრო გრანტების, ასე ვთქვათ, მოპოვება და მე განვითარება ამ ყველაფრის. ესეც გარკვეულად მნიშვნელოვანი კომპონენტია, იმიტომ რომ ყველა ამ პლატფორმას ჭირდება რაღაც ეკონომიკის ელემენტი, რომელიც ამას აამუშავებს, ასე ვთქვათ. და მესამე ასევე მნიშვნელოვანი იქნება ეს იურიდიული ფორმა IP, ანუ არასამეწარმო იურიდიული პირი, რას გულისხმობს იურიდიულ და ფინანსური კუთხით, ანუ ეს რეგისტრირდება ერთ დღეში, მაგრამ ადამიანებმა უნდა იცოდნენ კონკრეტულად მოგლებლები, შეზღუდვები, უფლებები და ასე შემდეგ. და ასევე საინტერესოა, თქვენ ახსენეთ, რამდენად არის აქტიურად ჩართული სახელმწიფო სექტორი, უწევს თუ არა კონსულტაციებს, აი 12 ობიექტის, ასე ვთქვათ, უკვე მფლობელებს და როგორი ტიპის დიალოგი შეიძლება შედგეს მათ შორის. იცით, ჩვენ ამ შემთხვევაში გამოვდივართ მესამე მხარე, რომელიც აკავშირებს საზოგადოებას სახელმწიფო სტრუქტურებთან და როგორც გითხარით, აბსოლუტურად ყველა დონეზე არის მზაობა და აღქმა იმისა, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონალური განვითარებისთვის ეს პროექტი.
შესაბამისად თანამშრომლობა კონსულტაციების სახით იქნება, როგორი პროცედურებით უნდა გადმოეცეს დაუშვათ ეს სივრცეები, ამ ინიციატივებს, რამდენი ხნით და ასე შემდეგ. ყველანაირ დონეზე გვაქვს ეს თანამშრომლობა, ესე ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოვარია, მე მგონი რომ რეალურად საქართველოში შესაძლებელია დღეს. და საინტერესოა, აი მაწარმოე საქართველოში გამარჯვებული მონაწილე ახსენეთ, რა ფორმით მოხდა ის, ანუ რა პროექტმა გაიმარჯვა და შემდეგ როგორ განავითარებს აი ეს გამარჯვება მის პროექტ დღის წარმოებაზე ლაპარაკი. მე რამდენადაც ვიცი, მე ფუტკრეობასთან დაკავშირებით სამშვილდის ობიექტიდან ეს მანაც გუშინ შეიტყო რომ ის პროექტი არის გამარჯვებული და აი დღეს ამ წუთებში სწორედ აწარმოე საქართველოს ოფისშია და ალბათ და გავიგებთ დეტალურად. თქვენს რელიზში არის ნახსენები, რომ ჩატარდება პრესკონფერენციები მედიისთვის, რათა აქტიური გახდეს რეგიონალური ინიციატივები და აქტივობები. რატომ გადაწყვეტეთ ესე, რომ თქვათ რაღაც პაუზის შემდეგ 30 წუთი ეთმობა თითო პრესკონფერენციას? თქვენი აზრით მედია ნაკლებად არის ამ პროცესებში ჩართული. არა მარტო თქვათ თქვენ პროექტს გულისხმობთ, არამედ ზოგადად რეგიონულ აქტივობას. რამდენად აქცევენ ყურადღებას ეს პრინციპი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობის საზოგადოებრივი პასუხისგებლობის საკითხია და ესეთ ისიც ეს პირდაპირ ებმება წინა საუბარს, წინა კითხვაზე, ანუ იგივე აწარმოე საქართველოს გამარჯვებას, რა თქმა უნდა, თქვენ პირდაპირ დიდი მადლობა ამისთვის საერთოდ ამ თანამშრომლობისთვის, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, თქვენი მონაწილეობა ამაში უნიშნულოვანესი იყო და გადამწყვეტით შეიძლება. ჩვენ უბრალოდ გვინდა რომ უფრო გავშალოთ ეს რა თქმა უნდა და იგივე რეგიონალური ტელევიზიები, სხვა ტელევიზიები ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ხა დღეს რომ ეს ინფორმაციის გავრცელება და მისაწვდომობა თუ რა ხდება საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი პროექტისთვის, ნებისმიერი საქმისთვის. არ ვფიქრობ რომ ამაში ნაკლებად არიან ჩართული, ან ნაკლებად არის ჩართული მედია, ეს ჩვენზე არის უფრო დამოკიდებული და ზუსტად ამიტომ ვფიქრობთ რომ გავშალოთ ეს სპექტრი უფრო და დავუშვათ განსაკუთრებით რეგიონალურ ტელევიზიებზე ვფიქრობთ რომ მათთვის იქნება მნიშვნელოვანი ეს. და არ ასოცირდებოდეს ასე ვთქვათ ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ რომ სტუდიის ასე ვთქვათ პროექტად თუ შემავალ პროექტად იცნობს საზოგადოება კონვერსიას, მაგრამ რომ გაიშალოს და გახდეს საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. საინტერესოა როგორ თუ არსებობს კიდე სივრცეები, რომლებსაც იკვლევთ იგივე თბილისში და რომლებსაც იგივე პოტენციალი აქვს რომ დაიტვირთოს ის თქვა სახელმწიფო სივრცეებად იქცეს და ასე შემდეგ. და თუ უკვე აპირებთ შემდეგ რომ გადადგათ შემდეგი ნაბიჯები და დააპროექტოთ ის. საერთოდ უნდა ითქვას რომ მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ყველგან კონკრეტული სივრცე გქონდა ნაპოვნი მოხდა რამდენიმე ცვლილება მაგალითად რუსთავში გაიყიდა ის ქარხანა რომელზეც იყო საუბარი მაგრამ აქ მთავარი სივრცე საქართველოს ძალიან ბევრია. ადამიანური რესურსის პრობლემაა და ხედვის პრობლემაა უფრო. ადამიანური რესურსი რას გვიქვს? ჩვენ ხშირად ვისაუბრებთ ამაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ დავაკონკრეტოთ, აი, არ არის მზაობა მოქალაქეებთან თუ მზაობა არის. არ არის, ასე ვთქვათ, კულტურა, ის ცოდნა, რითიც შეიძლება რაღაცის ინიციატივის განვითარება, ხედვა არ არის. ანუ ეს ხედვა ვერავის ვერ დააუბრალებთ, არ არის. ჩვენ სამწუხაროდ მაინც ვართ რა ვიცი, როგორ თქვა, დეგრადირებული საზოგადოება, ეს ამაზეც ბევრი გვისაუბრია. სწორედ ამას ემსახურება ეს ტრენინგებიც, რომ ეს ხედვის ელემენტი უფრო განვითარდეს და ადამიანებს რესურსების აღქმა არ არის, პირდაპირ ვთქვათ. ანუ არის ყველაფერი მოცემული, მაგრამ ამის აღქმა არ არის, რომ ეს მოცემულია და იმის აღქმაც არ არის, როგორ შეიძლება ეს დინამიკაში მოვიდეს. და ის საინიციატივო ჯგუფის წევრები, რომლებიც უკვე მოხვდნენ, თქვათ ის 12 ჯგუფი, თეონა საინტერესოა, გარდა იმისა, რომ თქვათ შეიძლება შემოდიონ თქვენთან კითხვებით, ახალი ინიციატივებით, ახალი შეთავაზებებით რამდენად მოგმართავენ იმისთვის, რომ აი ეს თანამშრომლობა გახდეს თუნდაც ერთმანეთთან თანამშრომლობა და თქვათ ინფორმაციის და გამოცდილების გაცვლა უფრო გახდეს ეფექტური. ახალი ინიციატივები, რა თქმა უნდა, ყველა საინიციატივო ჯგუფს აქვს თავისი და ესეთი თავის თავადი და ეს ხვალ ფაქტიურად ამ რგვალ მაგიდაზე ყველა განაცხადებს თავის მომავალ ინიციატივებს და მიზნებს, თქვათ, რას აპირებენ და შეიძლება შევაჯეროთ ერთად და თქვენ გულისხმობდით უფრო დამატებით სხვა
რეგიონებიდან თუ არის? ასევე თუ არის იგივე სხვა რეგიონებიდანაც უკვე საინიციატივო ჯგუფები, ჩემი კითხვა ამ შემთხვევაში ეხებოდათ იმ მათ უკვე რომლებიც მიიღეს მონაწილეობა და თუ თქვათ აი ამ პროცესში მუშაობდება კიდევ მათი მხრიდან ახალი იდეები. სემინარს დაუბრუნდეს ისე სტუდენტები დაესწრებიან ხო სემინარს არიან თუ არა ისინი ჩართული მიმდინარე პროექტში არა მარტო მოსმენის კუთხით არამედ სურთ თუ არა თვითონაც იყვნენ პროცესებში ძალიან აქტიურად ჩართული. ისიც სტუდენტებს ეხლა ინფორმაცია აქვთ მხოლოდ ამ პროექტების შესახებ, მათ თავისი ესე ვთქვათ სასწავლო პროცესი არ აძლევთ იმის საშუალებას, რომ სხვა რაღაცაში ჩაერთონ დიდად, თუმცა ყოფილი სტუდენტების და სტუდენტების პოტენციურად არის ის ადამიანები, ვისაც შეუძლიათ თუნდაც იმიტომ, რომ იმ რეგიონებიდან არიან, ზოგიერთი მათგანი ძალიან დიდი წვლილი შეიტანონ ამ ცენტრების განვითარებაში. ასე რომ, როცა მაგის დადგება, მაგის რეალობა აუცილებლად მათ ეკნებათ. ჩვენ კიდევ სოციალურ ქსელში ძალიან ბევრი გვწერდა ნუკრიანის შესახებ, იმიტომ რომ იქ მოხდა ხანძარი. შესაბამისად ინფორმაცია მათ არ აქვთ, ვინც თვალსადევნებდა კონვერსიას და მათი მოთხოვნით მინდა რომ გკითხოთ, ახლა რა მდგომარეობაა იქ და შეძლოთ თუ არა ვიღაცა ამ სიტუაციის გამოსვლა. ისეთ ჩვენთვისაც ეს იქნება ხვალინდელი სამუშაო შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი ასე ვთქვათ განხილვის საგანი, სად როგორი სიტუაცია კონკრეტულად, იმიტომ რომ ნუკრიანის შემთხვევაში რა ტრაგედია მოხდა, იმიტომ რომ დაიწყო ეს, თუმცა მთავარი გადარჩა, მაგრამ სხვა შემთხვევებშიც არსებობს ასე ვთქვათ ისეთი პრობლემები, რომლებიც არის გადასალახი და ეს ყველაფერი უნდა სათითაოდ განვიხილოთ და მაქსიმალურად ასე ვთქვათ მოვიფიქროთ როგორ შეიძლება ამ პრობლემების გადაწყვეტა. და ჩვენ ახლა საუბრობთ ამ სემინარზე, რომლის მთავარი მიზანიც რითიც დავიწყეთ საუბარი, რომ მთავარი მიზანია არ შეწყდეს ეს პროცესი და განვითარდეს ის პროცესი, რომელიც უკვე დაწყებულია. რაც შეეხება იმ ადამიანებს, ვთქვათ, იგივე საინიციატივო ჯგუფებს, რომლებსაც შეიძლება აქვთ იდეები, აქვთ სივრცეები, ასე შემდეგ. როდის იქნება კონვერსიის, ვთქვათ, მეორე ეტაპის დასაწყისი და აი უკვე ახალ იდეებთან მუშაობის გეგმა თუ გაქვთ? მეორე ეტაპი ახლა გეგმავთ სწორედ მაგას, ესეც გვინდა რომ არ იყოს მიღებული ჩვენს მიერ ეს ასე ვთქვათ სტრატეგიული ასე ვთქვათ გადაწყვეტილებები თუ როგორ გაგრძელდება ეს პროექტები. ალბათ უფრო მეტი ისე შემოთავაზება იქნება უკვე საზოგადოება მიცის და შეიძლება აქამდე არავის ქონია იდეა, მაგრამ ეხლა გაუჩნდათ ხო ვთქვათ რაღაცა დაინახეს მათ გვერდით ადამიანები, რომლებმაც შეიძლება ეს გააკეთონ. არის იყოს კიდე ესეთ შემთხვევები, მაგრამ ჩვენ ვალდებული ვართ ჯერ ეს 12 სივრცე მოქმედებაში მოვიყვანოთ და მათი წარმატების შემთხვევაში რა თქმა უნდა გვექნება იმის საშუალება, რომ სხვა ინიციატივებს დავეხმაროთ. და ისაც ვეხმარებით ახლა კონსულტაციის დონეზე, მაგრამ უფრო ინტენსიურად ჩვენი პირველადი ვალდებულება, რაც დავიწყეთ ამ 12 პლატფორმაზე, ასე ვთქვათ, ამაზე ვიმუშაოთ. და კიდევ მნიშვნელოვანია გაგრძელდება თუ არა მსგავსი შეხვედრები თეონა, პრინციპში ვატოს საუბრისგან გამომდინარე გაგრძელდება, თუმცა აი რა პრობლემებთან მოდის კავშირში, ვთქვათ, დაფინანსება გჭირდებათ, რომ ჩამოიყვანოთ 12 ობიექტიდან ადამიანები, რომ შედგეს აქ შეხვედრები, რა პრობლემებთან არის კავშირი და რა ინტენსივობით ჩატარდება შეხვედრა. აი ესეთი ქსელური დონეზე შეხვედრა ეს პირველია და მე მგონი გავაგრძელებ თუ ეს ქსელი ჩამოყალიბდა საბოლოოდ რა თქმა უნდა მე პერმანენტულად იქნება იგივე სხვადასხვა რეგიონებში შეიძლება ჩატარდეს ესეთი ერთობლივი შეხვედრები უკვე თვითონ მაგაცთან. ესე დღეიდან იწყება. დღეიდან იწყება, რა ვიცი. ვუსურებ წარმატებას მონაწილეებს, მეტი ინფორმაციის მიღებას და რეალურად ქცევას იმ პროექტებისა, რომელიც მიმართულება თქვენ მიეცით. წარმატება პროექტ კონვერსიას, მადლობა თქვენ ერთად. პირიქით მადლობა სტუდიას. და მადლობა რომ ეს ხარი დაგვეჭირა ამ პროექტს. განმავლობაში სწორედ გადაწყვიტეთ რომ ეს პროექტი გაგეკეთებინათ ჩვენთან ერთად. აუცილებლად მაყურებელს შევახსენებ ვატო წერეთელი, თეონა ჯაფარიძე სტუმრობდნენ ჩვენ ახლა ვიხილავთ სოფლიოში მოხდა ახალ ამბებს ხელოვნებისა და მეცნიერების სფეროდან. მადლობა. 2017 წელს Netflix-ი კიანუ რივზისა და ლილი კოლინსის მონაწილეობით ახალ დრამას გამოუშვებს. To the Bone, ასე ქვია ახალ კინოსურათს, რომელიც ანორექსიით დაავადებული ახალგაზრდა ქალის შესახებ მოგვითხრობს. ფილმის სცენარისტი და რეჟისორი მარტინ ოქსონია. რეჟისორის თქმით, ფილმის გადაღება საკუთარმა გამოცდილებამ შთააგონა. კინოსურათის პრემიერა სანდენსის ფესტივალზე შედგა, სადაც სურათმა ჟიურისა და სტუმრების დიდი მოწოდება დაიმსახურა. To the Bone კინოგაქირავებაში 14 ივლისიდან ჩაეშვება.
ჩინეთში ტყის ქალაქის მშენებლობა დაიწყო. მასშტაბური პროექტი მწვანე ქალაქს წარმოადგენს. ქალაქი ცნობილმა არქიტექტურულმა კომპანია სტეფანო ბოერიმ დააპროექტა, რომელიც მსოფლიო მასშტაბით ეგრეთ წოდებულ მწვანე პროექტებზე მუშაობს. ქალაქში 30,000 ადამიანი დასახლდება. ეს ქალაქში 1 მილიონი ძირი მცენარის დარგვა იგეგმება, რომელიც 1000 სხვადასხვა სახეობის 40,000 ხეს მოიცავს. სპეციალისტთა თქმით, ქალაქი ჟანგბადის უდიდესი წყარო გახდება, რომელიც რეგიონში ეკოლოგიურ მდგომარეობას ბევრად გააუმჯობესებს. კვლევარებმა ახალი სახეობის თევზი დააფიქსირეს, რომელიც ქამელეონის მსგავსად შეფერილობას გარემოს მიხედვით იცვლის. სახეობას გარდა აღნიშნული უნარისა, პეპლის ფრთების მსგავსი ფარფლებიც გამოარჩევს. კარგად შენი ღბვის გამო, აქამდე თევზის სამსახველი ფოტო და ვიდეო მასალა არ არსებობდა, თუმცა ის გამოცემა National Geographic-ის წყალქვეშა ფოტოგრაფმა მოულოდნელად აღმოაჩინა. მეცნიერების თქმით, აღნიშნული სახეობა აღმოსავლეთ აფრიკისა და ინდოეთის წყლებში ბინადრობს. როგორც მედია გამოცემები იუწყებიან, Facebook-ი, რომელსაც უკვე 2 მილიარდი მომხმარებელი ჰყავს, საკუთარი სერიალებისა და ვიდეო თამაშების წარმოებას იწყებს. Facebook-ი სერიალების გადაღებისას ცნობილ სააგენტოებთან და მსახიობებთან ითანამშრომლებს და თითო ეპიზოდში $3 მილიონ დახარჯავს. ქალაქგანვითარების სოციალური ტვირთი, პოლიტიკური და იდეოლოგიური განზომილება ამ თემაზე იმსჯელებენ დღეს საღამოს 7 საათზე ჰაინრიხ ბიოლის ფონდის სამხრეთ კავკასიის რეგიონალურ ბიუროში. მანამდე კი სტუდიას სტუმრობს ერთ-ერთი მომხსენებელი დავით გოგიშვილი, რომელთან ერთადაც ჩვენ შევეცდებით ვისაუბროთ ამ თემის აქტუალურობაზე. გთხოვთ მოგბრძანდეთ, დავით. გამარჯობა, მადლობა რომ გვიწვიეთ. დღეს საუბართ რთული გრაფიკი გაქვთ, მაგრამ მადლობა რომ დრო დაგვიქმნეთ. ურბანისტიკისა და რეგიონალური კვლევების დოქტორანტი. კი ბატონო. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ შეხვედრის მოდერატორი გახლავთ თამარ გურჩიანი და თქვენ ხართ ერთ-ერთი მომხსენებელი, ეს არის საჯარო შეხვედრა, ანუ ყველასთვის ღია იქნება და კიდევ ვთქვათ, ვინ იქნებიან თქვენთან ერთად მომხსენებლები და რა თემაზე ისმენთ. თქვენთან ერთად იქნებიან, ხა ზუსტად ვერ გეტყვით ისინი რაზე ილაპარაკებენ კონკრეტულად. პირველი ერთ-ერთი მომხსენებელი ელენ დარჯანია, არქიტექტორი და ქალაქგეგმარებელი, City ინსტიტუტის ერთ-ერთი თანამშრომელი ამჟამად, რომელიც City ინსტიტუტი ეს არის ორგანიზაცია, რომელიც ამჟამად მუშაობს თბილისის გენერალური გეგმის პროექტზე, რომელიც რამდენიმე კვირაში მერიაში ჩაბარდება და შემდეგ დაიწყო მისი განხილვა დამტკიცებას შემდეგ. მეორე მომხსენებელი არის ირაკლი ჟვანია, ასევე არქიტექტორი ქალაქგეგმარებელი, რომელიც ასევე როგორც ვიცი ჩართულია ამ პროცესში ამ გეგმებაზე მუშაობის. მესამე ვარ მე, რომელიც არ მუშაობ ამ თემაზე. და დავით, საინტერესოა, სწორედ საქართველოში ურბანული განვითარების თემებზე მუდმივად არის მსჯელობა, ასევე ჩვენ სტუდიაში არაერთხელ დაეთმო სხვადასხვა მიმართულებას, რომელიც მასში შემავალია. საინტერესო არის თქვენი აი ამ სათაურის ქვეშ გაერთიანებული მიმართულებები, რომლებიც თქვენთვის გახდა აქტუალური და მსჯელობისთვის, ვთქვათ, აუცილებელი. ჩემთვის რო გავაერთიანოთ, ვთქვათ, უფრო ფართოდ რო განვიხილოთ, ჩემთვის არის მნიშვნელოვანი ქალაქში სხვადასხვა ჯგუფებისთვის გარკვეული სერვისების მიმართ ხელმისაწვდომობა, ან კეთილდღეობის მიმართ, რაც ქალაქში იქმნება. და ჩვენ უკანასკნელი რამდენიმე თვის განმავლობაში ვნახეთ სხვადასხვა მხრივ ამ ვთქვათ, ამის განვითარება, ზოგიერთ შემთხვევაში მაგალითად გარემოვაჭრეები, რომლებიც ქალაქში ერთ-ერთი ყველაზე მეტად მოწყვლადი და თქვათ ყველაზე ნაკლებად სოციალურად ყველაზე ნაკლებად დაცული ჯგუფია, მათ თქვათ აეკრძალათ, ასე ვთქვათ, სხვა მიზეზების გამო საჯარო სივრცეში თქვათ საკუთარი საქმიანობის განხორციელება. მიზეზები სხვადასხვა იყო, ასევე ტურიზმი, ის რომ ადგილობრივებს აწუხებენ და შემდეგ და ნახეთ საკმაოდ არაგზნობიარე მიდგომა ამ საკითხთან დაკავშირებით. როდესაც თქვათ არის შემთხვევები, როცა ეს პრობლემა შეიძლება სხვანაირად მოგვარდეს, უამრავი ქალაქი ევროპაში და სხვაგან ასევე შეგიძლიათ მაგალითი მოიყვანოთ, იმიტომ რომ ამაზე დღესაც მსჯელობენ, როგორ უნდა მოგვარდეს. არსებობს მუნიციპალური ბაზრები, როდესაც თქვათ ქალაქი აღიარებს იმის საჭიროებას, რომ ასეთი სერვისი იყოს და თქვათ რაღაც ჯგუფს ადამიანების აძლევდეს იქ ვაჭრობის საშუალებას. ამ ტერიტორიებზე თქვათ მერია ახორციელებს რაღაც ნაწილის სუბსიდირებას, თქვათ გადასახადების ზოგჯერ ან არის ძალიან დაბალი, ან არის ან საერთოდ არ არსებობს ეს განსაკუთრებით იმ ქალაქებისთვის და თბილისიც არის ასეთი ქალაქი, რომელსაც ესეთი ტიპის ვაჭრობა რაღაც თქვათ კულტურის ნაწილია, მემკვიდრეობის და თქვათ თბილისში სხვა ბაზრები იყო. ეხლა რა თქმა უნდა ეს დღეს რა ბაზრებიც გაუქმდა, ამის გარე ვაჭრობა ზუსტად ის არ იყო. ეხლა დინამო სტადიონთან არ ვაჭრობდნენ ადრე, მაგრამ თბილისს აქვს ესეთი ტრადიცია.
მეორე თემა ასევე რაც უკავშირდება ხელმისაწვდომობას ქალაქში, accessibility ინგლისურად რო ვთქვათ კონკრეტულად, ეს არის სატრანსპორტო მდგომარეობა და კონკრეტულად ქალაქში გადაადგილება არა მხოლოდ ვთქვათ მანქანით ან ავტომობილით, ასევე ფეხით. რადგან თუ დაუკვირდებით, ესეც ქალაქის მაცხოვრებლების გარკვეული უფლება არის, რომ ქალაქში რომ ისინი ცხოვრობენ, გადაადგილდებოდნენ უსაფრთხოდ და ეფექტურად და მათი საცხოვრებელი ადგილი მათ არ უქმნიდეს, ვთქვათ, არაოდ უპირატესობას, არამედ უარყოფით ცუდ მდგომარეობაში არ აყენებდეს ის ფაქტი, მაგალითად, რომ ვიღაცა ცხოვრობს, გდანის მეორე მიკრორაიონში და ვერ ახერხებს ისეთ სამსახურის აღებას, ვთქვათ, რომელიც მას აიძულებს, რომ მუშაობდეს მაგალითად საღამოს 6 საათიდან, ვთქვათ, ღამის 2 საათამდე, რადგან ღამის 2 საათზე, ვთქვათ, საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ არსებობს, იქიდან მგზავრობა ძვირი, ასე შემდეგ. როდესაც მეორე მხრივ ჩვენ ქალაქში მდგომარეობა, როდესაც კერძო ავტომობილის ფლობელების მიმართ მერიის მიდგომა არის ძალიან ლიბერალური და დამთმობი ხშირ შემთხვევაში. რას გულისხმობთ და ძირითადი ნაწილი ინვესტიციის, რაც ქალაქის ინფრასტრუქტურაში, თქვათ, სატრანსპორტოში კონკრეტულად ხდება, ეს არის ძირითადად გზების, ან ახალი გზების მშენებლობა, ან ზოგიერთ მონაკვეთზე, თქვათ, ესტაკადის დამატება და შემდეგ. მაგალითად, გზა, რომელიც აშენდა გმირთამოვიდნიდან თამარაშვილის გამზირამდე, რომელიც დაახლოებით 3 კილომეტრია, ოფიციალური მონაცემით დაჭდა დაახლოებით 100 მილიონი ლარი. ამდენი ეს იმავე ზომის რესურსი არ დახარჯულა მაგალითად იმავე პერიოდის ადმინისტრაციის დროს საზოგადოებრივი ტრანსპორტზე, მაგალითად ავტობუსებზე, რომელიც დაახლოებით როგორც ისინი დაახლოებით ნახევარი დაიხარჯა თქვათ იმ ყვითელი ავტობუსის შემოყვანებზე, რომელსაც ქალაქის უფრო დიდი ნაწილი სარგებლობს და რა თქმა უნდა ასეთ მდგომარეობაში, როდესაც რაღაც დეინვესტიცია ხდება პირიქით, ძალიან ნაკლები რესურსი იხარჯება რომელიღაცა სერვისის გამოჯობესებას ქალაქის შემდეგ ქალაქის მაცხოვრებლები ფიქრობენ, რომ თქვათ სხვა ხერხს მიმართონ, ანუ თქვათ ავტომობილი იყიდონ, იმიტომ რომ მათთვის ქალაქში გადაადგილება აღარ არის თქვათ ხელსაყრელი. და აი ეს რაღაც კონფლიქტური ის არის, ხო? ანუ წესით ქალაქში უფრო მეტი ადამიანები საზოგადოებრივი ტრანსპორტით სარგებლობს. ნაკლებია ვისაც ყავს მანქანა, მაგრამ თუ შევხედავთ თქვათ პრიორიტეტებს, როგორი არის მერიის პრიორიტეტი, არის თქვათ პირიქით ყველაფერი. კარგი იქნებოდა რომ თქვათ იმდენივე დაიხარჯოს ან თანაბარად ყოველ შემთხვევაში საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებაზე, ისე როგორც თქვათ გზების და რაღაც გზის ინფრასტრუქტურის განვითარებაზე იხარჯება. იმიტომ რომ როცა არ ვაფინანსებთ თქვათ საზოგადოებრივი ტრანსპორტს, ჩვენ რა თქმა უნდა კარგავთ იმ ადამიანებს, რომლებიც ისარგებლებენ მით და მერე გაიზრდება მანქანების რაოდენობა მუდამ. თუმცა დავით შეგვიძლია თქვათ, რომ ეს ყველაფერი რა იგივე მაგალითები, რომლებიც დაასახელეთ, არ არის თქვათ რაღაცა ერთ კონკრეტულ ფორმულაში ვერ მოექცევა და რა თქმა უნდა ჯაჭვური არის იგივე ახალი გზების მშენებლობაც და ასე შემდეგ. ამიტომ სწორედ ამიტომ გადაწყვეტეთ, რომ ეს იყოს დისკუსიის ნაწილი და არ არის თქვათ სალექციო ნაწილი, როდესაც რაღაცა უბრალოდ გამოცდილებას გააზიარებთ, ხო? თუმცა ერთ მოკლედ დავამატებდი, რომ ქალაქში თქვათ სატრანსპორტო პრობლემის გადაჭრა უკანასკნელი დაახლოებით 30-40 წლის განმავლობაში ქალაქების უმეტესობაში მიღებულია, რომ ის უკვე ახალი გზის მშენებლობით სატრანსპორტო თქვათ საცობებს და ჩვენ ვერ მოვიშორებთ, იმიტომ რომ ახალი გზა ყოველთვის ივსებ ახალი ავტომობილი. ახალი ავტომობილი. კი ბატონო, მაგალითად ჩიკაგოში მახსოვს, რომ დააპატარავეს გზები, იმის გამო რომ შემცირდეს ნაკადი ან თქვათ ორზოლიანი გზის ერთი ზოლი დაეთმოს მხოლოდ საზოგადოებრივ ტრანსპორტს, იმიტომ რომ ჭეშმარიტი თქვათ დემოკრატიული მიდგომა ქალაქში სატრანსპორტო თქვათ ინფრასტრუქტურის განაწილების არის, რომ უნდა დაუთმოთ გზის ნაწილი იმ სატრანსპორტო საშუალებას, რომელსაც მეტი ადამიანი გადაყავს. ხო, 60 ადამიანი შეიძლება ჩაიგდეს დაახლოებით ავტობუსში და მაქსიმუმ 4-6 ადამიანი გააჩნია მანქანის ზომას, მაგრამ ხშირად 2 ადამიანზე მეტი არ ზის ავტომობილში. და გარდა ამისა არსებობს ტროტუარების პრობლემა, როდესაც ფეხით გადაადგილება ხშირ შემთხვევაში ნამდვილად მათთვისაც ვისაც არც მანქანა ყავს და უნდა ამის გაკეთება, ანუ გადაადგილდეს ფეხით, ნამდვილად პრობლემურია, კი. საერთოდ ვერ გადავადგილდეთ. და არის ის პრობლემა, რომ ხშირია შემთხვევები, როდესაც არსებული ტროტუარებიც უქმდება და ეთმობა სამანქანე გზას, ხო, და ფართოვდება.
კი. ერთი რაღაც პატარა პოზიტიური ცვლილება მხრივ მოხდა მაგალითად, რომ ხელოვნების მუზეუმთან გალავნის აღმოჩენის შემდეგ გაუქმდა ნაწილი ტროტუარის და მე რამდენიმე წლის მერე აღადგინეს და ეს რომ დავინახე ძალიან გამიხარდა და პატარა ის იყო. და დავით, ასევე საინტერესო არის თქვენი დისკუსიის ნაწილი ასევე მოიცავს იმ საჭიროებების აღმოჩენა, რომელიც შეიძლება არ იყოს ზედაპირული და ყოველდღიური და იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ სოციალური ასპექტები და ვთქვათ ეკონომიკური განვითარების მიმართულების თანხვედრა უნდა ხდებოდეს და ეს რა თქმა უნდა სწორედ ასე ვითარდება ქალაქი, მაგრამ საჭიროებები, რომლებიც ზედაპირის მიღმა არის საზოგადოების, აი ამაზე როგორი არის თქვენი მსჯელობის მიმართულებები. ერთ-ერთი კომპონენტი, რაც მინდოდა მესაუბრა, არის დაახლოებით ეს. და ჩემ ერთ-ერთი თქვა ყველაზე მკაფიო, რაც შეიძლება ისე ძალიან თვალსაჩინო არ იყოს დღეს თბილისისთვის განსაკუთრებით, თუმცა ეს უამრავ ქალაქში უკვე დიდი პრობლემაა და თქვა ქალაქების ნაწილი მუშაობს ამის მოგვარებაზე, არის ეს პროცესი, რომელსაც ჯენტრიფიკაციას ესახება, რაც ნიშნავს პრინციპში მარტივად რო აღწეროთ, გარკვეული უბნის ან საცხოვრებლის ხარისხის გაუმჯობესებით ამ უძრავი ქონების ფასის ან მის ქირის გაზრდა, რაც საბოლოო ჯამში ხშირად იწევს ამ უბნის მაცხოვრებლების გადინებას აქედან და უფრო თქვათ მაღალი შემოსავლის მქონე. ახალმარჯანიშვილს აქვს ამის პრობლემა დღეს? ამის პრობლემა რეალურად თბილისს აქვს ერთი თქვათ უპირატესობა და მახასიათებელი, რაც პრინციპში ასევე არის დიდ ნაწილში პოსტსაბჭოთა ქალაქების 90-იან წლებში, როდესაც მოხდა პრივატიზაცია, ეს საკმაოდ უკონტროლო და თქვათ დაუგეგმავი პროცესი იყო, მაგრამ ამის შედეგი დღეს ჩვენ ის გვაქვს, რომ დიდი ნაწილი მაცხოვრებლების არის იმ ბინის მფლობელი, რომელშიც ცხოვრობს. რაც რადიკალურად განსხვავდება მაგალითად ჩრდილოეთ ამერიკის, რაღაც კანადის ან თქვათ გერმანიის ქალაქებში, სადაც მოსახლეობის დიდი ნაწილი ქირაობს და შესაბამისად მათ ასეთ შემთხვევაში უფრო ხშირად იქნება პრობლემა, როდესაც მაგალითად ბარსელონას რაღაც ცენტრის ჯენტრიფიკაციის გამო, რომელიც ძირითადად ტურიზმის თქვათ ტურიზმის გამო ხდება, თქვათ სასტუმროები იხსნება ახალი Airbnb-ის გამოჩენა, თქვათ კიდევ. ეს პრობლემა არის ვენეციაშიც, რომშიც და ბევრ ქალაქში არის. თბილისში ეს პრობლემა ისე თვალსაჩინოდ და იმ მასშტაბით არ არის, როგორც ამ ქალაქებში. თუმცა პირველი თქვათ შემთხვევა დაფიქსირდა მაშინ, როდესაც 2009 წელს ქალაქის მერიამ დაიწყო პროექტი ძველი თბილისის ახალი სიცხე, რომლის ძირითადი აზრი იყო, რომ იმ დროს თქვათ ერთის მხრივ ქალაქის მაცხოვრებლები, რომელიც ძველ ქალაქში ცხოვრობდნენ და თქვათ არც თუ ისე სახარბიულ მდგომარეობაში იყო მათი საცხოვრებელი, მათი პირობები უნდა გაუმჯობესებული იყოს საცხოვრებელი და მეორეს მხრივ იმ დროს თქვათ ასე თქვათ გაყინული სამშენებლო ბიზნესი, რომელიც თქვათ სოფლიო თქვათ ეკონომიკური კრიზისის და ჩვენი ატომის და კიდე სხვა მიზეზების გამო იყო გაჩერებული და ეს პრინციპში მაშინ იქნა შეფასებული როგორც პოზიტიური მოვლენა, თუმცა ჩვენ რეალურად მივიღეთ ის, რომ თქვათ საზოგადოებრივი რესურსი, ფინანსური დაიხარჯა იმაში, რომ კერძო ბიზნესი თქვათ ამუშავებული იყო ისევ, რომელიც ნაწილობრივ თავად იყო დამნაშავე იმ თქვათ საცხოვრებ თქვათ მშენებლობასთან დაკავშირებულ პრობლემებთან რაც არსებობდა და მეორეს მხრივ ქალაქის გარკვეულმა ნაწილმა დაკარგა თქვათ ის სოციალური აღჭირთავსი რაც ჰქონდა და თუ აღიარებთ იმას რომ ქალაქი არ არის მარტო შენობები და ამ შენობების შენარჩუნება ისე როგორც არის არამედ ეს პირველ რიგში არის მაცხოვრებლები მაშინ ესეთი პროექტები პრინციპში მიუღებელი უნდა იყოს მარჯანიშვილის აღმაშენების დასაწყისად შეეხება იმ ნაწილს რაც ეხლა ბოლოს გაკეთდა აქაც შეიძლება დადგეს პრობლემა იმიტომ არა მხოლოდ იმიტომ რომ საცხოვრებლის ფასი გაიზრდება ან ქირა გაიზრდება იმიტომ რომ ის ადამიანები სადაც ცხოვრობენ იმ გარემოში თქვათ იმ უბანში იმის გარდა რომ თქვათ მათი საცხოვრებელია მათთვის უნდა იყოს სერვისები რომელიც მათი ყოველდღიური ცხოვრებისთვის უნდა იყოს აუცილებელი და რაც გჭირდება რაღაც მაღაზია და ასე შემდეგ გუშინ სპეციალურად სანამ დისკუსიის რო ემზადებოდა დისკუსიის გავიარა იქ და იმ ქუჩაზე დარჩენილია მხოლოდ ორი იგივე თქვათ ბიზნესი რაც არსებობდა ერთი არის მაღაზია სასურსათო რომელიც სავარაუდოდ არ მინდა რომ ესე მოხდეს მაგრამ კონკურენცია გაუჭირდება რომ გაუწიოს გარშემო რაც ხდება და მეორე არის თუ არ ვცდები გადაზიდვების კომპანიის TNT-ის ოფისი რომელსაც ნუ ესეთი პრობლემა არ შეექმნა იმიტომ რომ ეს სოფლის რაღაც დიდი კომპანიის ისაა და რაღაც ფრენჩაიზია საქართველოში და ნუ არ მგონია რომ ესეთი პრობლემა დაუდგეს მაგრამ რეალურად ეს მოცემულობა იძლევა იმის თქვათ
საშიშროებას, რომ მომავალში თქვა ჯენტრიფიკაციის აი მაგალითად ასეთ შემთხვევაში როგორი არის თქვენი მიდგომა რა უნდა მოხდეს? რა უნდა მოხდეს? პირველ რიგში ქალაქის მთავრობა უნდა აღიაროს, რომ ეს პრობლემა არის და არა თქვათ პრობლემის გადაჭრის საშუალება. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში და როგორც ვიცი, გეგმების ერთ-ერთ თქვათ პირველ ვერსიაში ჯენტრიფიკაცია ნახსენები იყო როგორც პოზიტიური თქვათ ინსტრუმენტი ქალაქის ეკონომიკური რაღაც კონკრეტული მონაკვეთის ეკონომიკური გამოსხლებისთვის. ასე ბევრი ქალაქის მთავრობა ფიქრობს, მაგრამ რეალურად ეს არის შეხედულება, იმიტომ რომ რაღაც პერიოდის მერე თქვათ ეს უბანი ისე იცვლება, რომ თქვა მას არანაირი თქვა მიმზიდველობა თქვა ან ვიზიტორისთვის არ აქვს და არც მაცხოვრებლებისთვის. პირველ რიგში უნდა აღიაროს ქალაქმა, რომ ესეთი მიდგომა არ არის დასაშვები. იმისთვის რომ დავიცვათ ეს მაცხოვრებლები, სადაც ცხოვრობენ, ერთ-ერთი მაგალითი ნუ რაც უკვე თქვი უკვე არის ის, რომ ეს ადამიანები ნაწილი ყოველ შემთხვევაში არის ბიზნესის მესაკუთრე. თუ არ არის მესაკუთრე ქალაქის მერია თუ დაინტერესებულია და უნდა რომ შეინარჩუნოს ეს მაცხოვრებლები და ისეთი როგორც ეს უბანი არის დღეს, ამისთვის შესაძლებელია რომ თქვათ გარკვეულწილად როგორც მაგალითად იმ ბიზნესს ეხმარებოდა რაღაც ძველი თბილისის ახალი სიცხლის დროს, ასევე რაღაც ასე ვთქვათ promotion and incentivizing რასაც თქვენ ინგლისურად გაუწიოს ამ საქმეს, ანუ რაღაც უბიზგოს. სხვა შემთხვევა შეიძლება იყოს, როდესაც ვთქვათ ახალი საცხოვრებელის მშენებლობა ხდება და იციან რომ ვთქვათ ძველი ვთქვათ ბინიდან ის ადამიანი შეიძლება ვთქვათ ვეღარ დაცხოვროს იქ, იმიტომ რომ ვთქვათ ვეღარ გადაიხადოს ბინის კი რა არის რომ გარკვეული ვთქვათ 10 სართულიანი შენობის დროს 3 სართული იყოს გამოყოფილი სოციალურად ნაკლები შეძლების მქონე ჯგუფებისთვის, რომელიც უფრო დაბალი ქირით იქირავებენ პირას, მაგრამ ეს რომ მოხდეს, ამისთვის ჯერ ქალაქის მერიამ და ასევე მთავრობამ ზოგადად ქვეყნის უნდა აღიაროს, რომ საცხოვრისზე უფლება ადამიანის ეს ფუნდამენტური უფლებაა და არა რაღაც ვთქვათ კომფორტის საგანი, რაც ჯერჯერობით ხშირ შემთხვევაში რაღაც ღიმილს იწვევს ადამიანებში, როცა ამაზე იწყება საუბარი. ჩვენ სამწუხაროდ რო გვეწურება ძალიან სასიამოვნო თემებზე ლაპარაკი და ამ პრობლემების გადაჭრის ხერხების ძიება, დავით გაჟღერდა მასეთი ინფორმაცია, რაც ჯერჯერობით არ არის დაზუსტებული და არ ვიცით ყოველ შემთხვევაში, ამას დაიწერა, რომ პეკინის რეკონსტრუქციის შემდეგ შესაძლებელია ეს გზა გახდეს ცალმხრივი. ამასთან დაკავშირებით რა მოსაზრება გაქვთ თქვენ? აი პრინციპში როგორც ურბანის პრინციპში შეიძლება ერთი გზა მოაკლდეს, ანუ ამით შემცირდეს მანქანების რაოდენობა, ან თუ პირიქით. პეკინის და ზოგადად საბურთალოს მონაკვეთი იმის შესაძლებლობას იძლევა წესით, რომ იმის მაგალითად რომ ეს ქუჩა ცალმხრივი გავხადოთ და თქვათ ვაჟაბშოვოთ შემდეგ უკვე თითქმის ბოლომდე ცალმხრივია, ანუ ეს საკმაოდ დიდი მონაკვეთია ესეთი. იმის მაგალითად ცალმხრივი გავხადოთ, შეიძლება გავაკეთოთ ესე რომ თქვათ თითო ზოლი ორივე ქუჩაზე ისე როგორც ისე როგორც ვაჟაბშოვაზე ასევე პეკინის გამზირდა იყოს ავტობუსისთვის დათმობილი. ქუჩების გაცალმხრევა მით უმეტეს ასეთი სიგანის ქუჩის რომელშიც 6 ზოლი არის, მაშინ რაც ცალმხრივი გახდება ეს იქნება ერთი მიმართულების 6 ზოლში მიმავალი მანქანაც ეს არის მიდგომა, რომელიც 1950-იან წლებში ქალაქები რო შენდებოდა და მანქანაზე იყო ძირითადად მორგებული, მაშინ ირჩევდნენ ქალაქები ასეთ მიდგომას. შემდგომ ძალიან შეიძლება ამ ქუჩის დასასრულში არ არის იმ თქვათ ფართობის გამტარიანობა არ აქვს ამ ქუჩას რომ მე მგონი უბრალოდ ეხლა რომ გადაკეტილი იყო დაინახეს რომ რაღაც ადვილად მოძრაობს მანქანები ჯერ უბრალოდ თქვათ მეთოდურად რომ მივუდგეთ ამ საქმეს იმ დროს მერიამ რაციონალურად აირჩია ეს პერიოდი პეკინის რეაბილიტაციის გამო, იმიტომ რომ ნაკლები სამაქანო ნაკადებია ამ დროს და შესაბამისად გააწყდეს რომ თქვათ ეხლა გაეკეთებინა ეს სამუშაოები, რაც ნუ ლოგიკურია. და ეხლა ისედაც იქნებოდა შემცირებული მოძრაობა. ესეთ პერიოდში ეს დამატებითი თქვათ ცვლადი არის კვლევაში, რომ შეიძლება მანქანების რაოდენობა იმდენი არის და უბრალოდ მარტივად იმიტომ მიგედინება, რომ ნაკლები მანქანა არის უბრალოდ და თუმცა ქუჩების გასამხრევა ზოგადად მით უმეტეს როდესაც ეს არის განიერი ქუჩები პირველ რიგში იწვევს უფრო მეტ ავტოსაგზაო შემთხვევას, იმიტომ რომ მანქანები გაცილებით უფრო სწრაფად გადაადგილდებიან ამ კონქრეტ. მე ეს ქუჩა თუ გახდება, ანუ იმედია არ მოხდება, მაგრამ თქვა თუ მოხდება და იქნება თქო გადასასვლელი, ასევე საშიშროება ექნება თქვა ფეხით მოსერევას, რომელსაც ცალმხრივი ქუჩის 6 ზოლიანის გადასვლა უწევს. შემდეგი ის არის რომ ესეთი ტიპის ქუჩებზე ძალიან ხშირად თქვათ ეკონომიკური აქტივობა, რომელიც ტროტუარებზე მიმდინარეობს, თქვათ კვდება ნელ-ნელა, იმიტომ რომ ნაკლები ადამიანი გადაადგილდება იქ ფეხით.
და მეოთხე რა თქმა უნდა სწრაფად გადაადგილებასთან ერთად ეს ქუჩა უფრო თქვათ ასე ვთქვათ ავტობანის ფუნქციას იღებს და არ იქნება მორგებული ასევე იმ ადამიანებზე რომლებიც იქ ცხოვრობენ ხო ანუ იმის მაგივრად რომ რას ვამბობდი მანამდე გზების მშენებლობასთან დაკავშირებით ხო ანუ ქალაქის მიდგომა დღეს რეალურად არის ისეთი რომ იმისთვის რომ შეზღუდონ თქვათ საცობების პირველ გამომწვევს რაც არის კერძო ავტომობილი მათ უზღუდავენ გარკვეულ შეზღუდვებს უწესებენ რომ თქვათ გადაადგილება მანქანით ნაკლებად მოხდეს ავტომობილით ავტობუსით პრინციპში ფუფუნება და ჩვენთან უნდა იყოს ფუფუნება პირველ რიგში და ქალაქში სადაც ავტომობილით გზავრობა უფრო მოსახერხებლად ითვლება ვიდრე საზოგადოებრივი ტრანსპორტით ნიშნავს რომ ეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი ცუდია და როდესაც ქუჩებს ესეთი ტიპის ქუჩას გავაცალფრებთ პირიქით თქვათ უბიძგებთ ადამიანებს რომ ანუ პრინციპში მანქანით გადაადგილება ჩვენთვის ანუ ქალაქის მთავრობა თქვათ ფიქრობს ასე რომ ეს უფრო მისაღებია და ზოგადად თქვათ ღირებულების თვალსაზრისითაც ძალიან უარყოფითია. და ეს იქნება ზრუნვა მანქანით გადაადგილებული ადამიანების მიერ. აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ სამხრივი ქუჩები ზოგადად ცუდია, სამხრივი ქუჩები, რასაც თქვათ ერთი ან ორი ზოლია, იქ არ არის ესეთი დიდი პრობლემა, მაგრამ ერთზოლიანი ქუჩა არის პატარა ქუჩა, იქ თქვათ უფრო მეტი ადამიანი დადის ისედაც, იმიტომ რომ ეს სივრცე იმდენად ჭიდროა, რომ თქვათ ინტერაქცია უფრო ხშირად ხდება, მაგრამ პეკინის ტიპის ქუჩა სულად განსხვავებული შემთხვევაა და იმის მაგივრად რომ გუშინ ამაზე ვკითხულობდი, როცა გავიგე რომ ან პირიქით ქალაქების ნაწილი რომელიც 50-იან წლებში ესეთ გადაწყვეტილებას იღებდნენ, ესენი პირიქით უბრუნდებიან ქუჩის ორ მხრივ მოძრაობასთან დაბრუნებას. ძალიან დიდი მადლობა და მაყურებელს შევახსენოთ, რომ დღეს საღამოს 7 საათზე ჰაინრიხ ბიოლის ფონდის სამხრეთ კავკასიის რეგიონულ ბიუროში გაიმართება მსჯელობები ძალიან აქტუალურ თემებზე. ჩვენ ვეცადეთ რომ ნაწილობრივ შევხვებოდით მათ, მაგრამ დარწმუნებული ვარ უფრო ცელი და საინტერესო იქნება დღევანდელი შეხვედრა. დიდი მადლობა დავით, ჩვენ კი დრო არ გადავიდეთ ჩვენი გადაცემის შემდეგ ნაწილზე და ვნახოთ აფიშა. დღეს 28 ივნის 8 საათზე ახალ მზიურში რეჟისორ სალომე ჯაშის ფილმის დაისის მიზიდულობის ჩვენება გაიმართება. კინოჩვენებაზე დასწრება თავისუფალია. 30 ივნის და 1 ივლისს დედაენის ბაღში სპორტული ღონისძიება Park Fest გაიმართება. ღონისძიება ექსტრემალური სპორტის სახეობებში შეჯიბრებას მოიცავს. 30 ივნისიდან 2 ივლისის ჩათვლით ახალციხის ციხის ტერიტორიაზე ხალიჩების საერთაშორისო ფესტივალი გაიმართება. 1 ივლისს 8 საათზე შალიკაშვილის პანტომიმის თეატრში სპექტაკლის გისოსებს მიღმა პრემიერა შედგება. სტუდიის Facebook გვერდზე თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს ნახოთ უკვე ეთერში გასული მასალები. დღის მთავარი კულტურული სიახლეები. პროექტ კონვერსიის შეხვედრა-სემინარი, გაწეული სამუშაოების შეჯამება და სამომავლო გეგმები. სტუმრად სტუდიაში პროექტ კონვერსიის თანაავტორები ვატო, წერეთელი და თეონა ჯაფარიძე. საჯარო დისკუსია, ქალაქგანვითარების სოციალური ტვირთი. სტუმრად სტუდიაში ურბანისტიკისა და რეგიონული კვლევების დოქტორანტი დავით გოგიშვილი. ქართული ანიმაცია ანესის ფესტივალზე. სტუმრად სტუდიაში ნიკოზის ფესტივალის ორგანიზატორი, პროდიუსერი მარიამ კანდელაკი და ეროვნული კინოცენტრის დირექტორი ზურაბ მაღალაშვილი. ანესის საერთაშორისო ანიმაციური ფესტივალი, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ ფესტივალად ითვლება ანიმაციის ინდუსტრიაში, წელს იყო 2 ქართული ანიმაცია წარდგენილი, რომელზეც ჩვენ გარკვეულწილად ვისაუბრეთ წინა გადაცემაში, თუმცა დღეს უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. ჩვენ გვეძებნენ მარიამ კანდელაკი, ნიკოზის ფესტივალის ორგანიზატორი, პროდიუსერი, რეჟისორი და ზურაბ მაღალაშვილი, ეროვნული კინოცენტრის დირექტორი. გთხოვთ სტუდიაში. გამარჯობა. გამარჯობა. დაბრძანდით. მადლობა რომ სტუმრად გქონდით. მაყურებელს შევახსენოთ, ჯიბის კაცი, რეჟისორი ანა ჯუბინიძე, პირველი ქართული ფრანგული წარმოება ერთობლივი და ჯინო რეჟისორი დათო კიკნაველიძე, პირველი ქართულ-გერმანული ერთობლივი წარმოდგენა. სანამ მარიამთან გადავალთ კითხვით, ზურაბ თქვენ მინდა გკითხოთ, რას ნიშნავს ასეთ ფესტივალში, საკონკურსო სექციაში მოხვედრა ქართული ანიმაციისათვის? რამდენად მნიშვნელოვანი მოვლენაა ეს? რაც შეეხება ფესტივალებს, მის მნიშვნელობას და შემდგომ ფესტივალის მონაწილეობიდან გამომდინარე პერსპექტივებს ამაზე რა თქმა უნდა მარიამს დაუთმობს სიტყვას, მარიამს გადავწეთ ეს თემა.
მე შემიძლია ერთი რამე ვთქვა, ეს არის უბრალოდ ფანტასტიკური მოვლენა, როცა რამდენი ფილმიც გადაიღეს. დიახ. იმდენი წარმატება ხვდა. თუ ჩვენ ხატული ფილმებში შეგვიძლია ან დოკუმენტურში ვისაუბროთ ის რომ დავუშვით წარმატება 70%, სადაც ფილმების არის ძალიან წარმატებული. ანიმაციაში მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე დაჩაგრულია კინოცენტრის და ანიმაცია. მიუხედავად იმისა, რომ წლების მანძილზე ყურადღება არ ექცეოდა ანიმაციას, ჩემმა წინამორბედმა ქალბატონმა ნანამ გამოიხედა ახალი ქართული კინოს პერიოდში ანიმაციისკენ და ის შედეგები, რომელიც დაგვხვდა და რომელიცაც დღეს აღწევენ ჩვენი ანიმატორები, არის 100%-იანი შედეგი და ჩვენ ვართ ბედნიერები, რომ ახალი თაობა წამოვიდა. მარიამი ასე ვთქვათ კურატორობას უწევს, პროდიუსერიც არის, პატრონობს კიდევაც და სასიხარულოა ის, რომ ჩვენ ანიმაციის მიმართულებით ყველაფერი მთელი სიხარული წინა გვაქვს, რასაც ანიმატორები მოგვანიჭებენ. და მარიამ ვისაუბროთ სწორედ ამ სიხარულზე, რომელიც ახლა გვაქვს და იმ საერთაშორისო ფესტივალზე, როგორც მარიამ თქვა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალი, მაგრამ მაინც თქვენი შეფასება ბევრად უფრო კომპეტენტურია. დიდი მადლობა მოწვევისათვის. შარშანაც ანესის ფესტივალიდან რომ დაუბრუნდით, ორი პროექტი გქონდა და სწორედ თქვენ სტუდიაში გაშუქდა და დიდი მადლობა რომ წელსაც ასეთ ყურადღებას იჩენთ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო წელს ორი ფილმი ანესის ფესტივალზე საკონკურსო პროგრამაში. შარშან გქონდა მხოლოდ პროექტები, წელს უკვე საბავშვო კონკურსში ორი ფილმი, როგორც ახსენეთ. მაგალითად ჯიბის კაცი ეს არის პირველი ქართულ-ფრანგული ერთობლივი წარმოება, პრემიერა იყო ნიუ-იორკში, არის 40 ფესტივალზე შერჩეული, მექსიკაში, ბრაზილიაში, სხვა კონტინენტებში და მოიარა და 5 პრიზი აქვს უკვე აღებული. ჯინოსაც ძალიან კარგი საფესტივალო ცხოვრება ელის. ამის გარდა გქონდა ძალიან საინტერესო პრეზენტაცია ანესის ფესტივალის ფარგლებში. ეს არის ფაქტობრივად ანესის ფესტივალი, როგორც კანის ფესტივალია კინოში, ისე არის ანიმაციაში და მნიშვნელოვანი იყო 1 საათიანი პრეზენტაცია გქონდა, ქართული ანიმაციის ისტორია წარვადგინე, მე მქონდა ასე ვთქვათ შეჯამება, რაღაც მასალების ჩვენება, თქვენი ეთერის საშუალებით მინდა არქივს გადავხადო, დიდი მადლობა, რადგან არგონავტების ვიდეოს შოვნა ძალიან რთული აღმოჩნდეს პირველი ქართული ანიმაციის ვიდეოს და კითხვები იყო, ანუ დარბაზი იყო, ინდუსტრიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ და დიდი დაინტერესება. წარვადგინეთ ანა ჩუბინიძეც და დათო კიკნაველიძეც, რომელთაც ისაუბრეს თავიანთ გამოცდილებაზე, როგორ იქმნებოდა ეს ერთობლივი ქართულ-ფრანგული და დათო კიკნაველიძის ერთობლივი ქართულ-გერმანული პროდუქცია არის. ასევე ნათია ნიკოლაშვილი, რომლის ფილმი ლილეც იყო წელს პირველად ბერლინალეს ქართული კინოს ისტორიაში ანიმაცია მოხდა. ბერლინის ფესტივალზე. ნათიას ამჯერად ანესისში ჰქონდა წარდგენილი თავის სამომავლო პროექტი, რომელიც ნიქოზის ფესტივალის კინოცენტრის და ანესის ფესტივალის ერთობლივი ვორქშოპის გამარჯვებული იყო ეს პროექტი და მისი ჯილდო, ასე ვთქვათ, იყო ანესისში აი ამ პრეზენტაციაში მონაწილეობა. პრინციპში სრული ინფორმაცია მივიღეთ, თუ რა მოხდა, როგორი მოხსენებები იყო, ზურა თქვენ მინდა გკითხოთ, როგორც აღნიშნეთ კინოცენტრი, იმიტომ რომ აქვს ძალიან დაბალი ბიუჯეტი, ფაქტობრივად არ არსებული, ვერ უწყობს ესე კარგად ხელს ანიმაციას, იმიტომ რომ მას ძალიან დიდი რესურსი ჭირდება, დიდი დრო, დიდი შრომა და ბიუჯეტიც საკმაოდ დიდი. თუმცა თქვენ მოიფიქრეთ ძალიან საინტერესო ფორმა, განვითარება ანიმაციის. რაში მდგომარეობს 3 წლის წინ დაიწყო, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რაში მდგომარეობს ის, როგორ ეწყობა ეს კონკურსი, რა ხდება, აი როგორ ანვითარებთ ქართულ ანიმაციას, აი ამ ფორმატში. იქიდან გამომდინარე, რომ ანიმაციას როგორც თქვი, დის სახსრები ჭირდება, ანიმაციას ჭირდება ძალზე სერიოზული მუშაობა, დროის თვალსაზრისით დიდი დრო ჭირდება, ხო? განვითარების პერიოდში თვალნათლივ შეიძლება დაინახო თუ რომელი პროექტი იმსახურებს დაფინანსებას და დაუშვა ნაკლები შეცდომა კომისიის წევრებს
ნაკლების შეცდომის დაშვების ალბათობა აქვთ. გარდა ამისა, განვითარების დროს, პროექტის განვითარების დროს, რომელიღაც პროექტი ფინანსდება, მაგრამ ის პროექტები, რომლებიც არ დაფინანსდება, უკვე ნამუშევარი პროექტებია, ნაფიქრი პროექტებია და შემდეგ შეუძლიათ კონკურსებში მონაწილეობა, ან შემდგომ ეტაპზე გადასვლა უკვე ასე რომ ამ მიმართულებით განვითარება ერთ-ერთი სეგმენტია, ეხლა ჩვენ ანიმაციის განვითარებაზე ვსაუბრობთ, რომ მხატვრულ ფილმსაც აქვს თავისი განვითარების ეტაპი, ისე რომ ეს ძალიან ისეთი ტექნიკური ნაწილია, რომელიც შიდა ინდუსტრიისთვის არის განკუთვნილი, რადგან არ დაუშვათ ნაკლები შეცდომა და ზუსტად დაფინანსება მიიღოს იმ პროექტმა, რომელიც იმსახურებს დაფინანსებას. შეიძლება ბევრი იმსახურებს, მაგრამ რამდენიც იმსახურებს, იმდენი თანხა არ აქვს. სამაგიეროდ განვითარების პროცესში ჩამოდის ფრანგი ოლივიე კატერინი, რომელიც მართავს ვორქშოპებს და ესეც სწორედ კინოცენტრის დახმარებით და ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამაა, რომ მიიღონ ინფორმაცია, რომელიც ძალიან საჭიროა იმისთვის, რომ პროექტი განავითარო. და ასევე საინტერესოა განვითარების და ტექნიკურ მხარეზე ვსაუბრობდით, მაგრამ შემოქმედებითი მხარე და ადამიანები, რომლებიც ახალი იდეებით მოდიან და აი ეს ტენდენცია როგორი არის იმ თქვათ ანიმაციის რეჟისორების თუ იგივე აი ადამიანებს, რომლებსაც უნდათ ამ ხრივ განვითარება და უფრო მეტი გამოცდილების, განათლების მიღება, როგორი არის აი ეს ფენა, ასე ვთქვათ, შემოქმედებითი ადამიანების. 90-იანი წლების აი ეს დიდი წყვეტა როცა იყო, საბედნიეროდ შემოქმედებითი წყვეტა, ანუ ვთქვათ სცენარების და იდეების დონეზე არ ყოფილა. ანუ შეიძლება ტექნიკურად ახალგაზრდები ვერ ახორციელებდნენ, მაგრამ ეს რაღაცნაირად დაგროვდა და ეხლა ხდება კინოცენტრმა გზა გაუკვალა, ვთქვათ, ქართულ კინოს, უკვე ცნობილი გახდა ქართული კინოს ახალი ტალღა და ნელ-ნელა ეხლა შემოდის ანიმაციის ახალი ტალღა, ქართული ანიმაციის ახალი ტალღაც. რაც უკვე ცნობადობა არის, როცა უკვე არის კინოს ცნობადობა ევროპულ ბაზარზე და მსოფლიო ბაზარზე, მე უკვე ანიმაციასაც, ასე ვთქვათ, ქვეყნის მიმართ და ახალგაზრდა მე ვთვლი, რომ ძალიან დიდი პოტენციალი არის და მაგალითად იგივე ნიქოზის სახელოვნებო სკოლაში ახალგაზრდები ყოველწლიურად თითო ფილმს აკეთებენ, რომელიც ფესტივალის გახსნის ფილმი არის. არსებობს კიდე პატარ-პატარა კერები, თქვათ, აკადემიაში არის კურსი თეატრალურში, ჩვენთან თქვათ სტუდია კვალსაც აქვს ესეთი კერძო, ანუ შეუძლიათ ახალგაზრდებს მოხმართონ და მოდიან და მაგალითად ახლა ახალი სტუდენტი არის სტუდია კვალში და ერთ კვირაში უკვე 3 სავარჯიშო გააკეთა. ანუ мотивация ეძლევათ, რადგან ეს ვორქშოპი ოლივიე კატერინთან ერთად ეს ჩვენი ინიციატივა ძალიან დიდ ტრამპლინს აძლევს, მაგალითად ანა ჩუბინიძის პროექტი სწორედ 2015-ში პირველად წარსდგა ანესისში და იქ დაინტერესდა სტუდია ფოლიმაჟი, ეს ფრანგული სტუდია და ამ რეალურად რო ხედავენ რომ რაღაცა შედეგი არის და საზღვარგარეთაც ხო დაინტერესება ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდები არიან და მე ძალიან მიხარია. აი თვეტაზე იყო საუბარი, აუცილებლად მინდა ვთქვა, ეს ქართული კინემატოგრაფიის ფენომენი, ამაში ანიმაციას და ყველა მიმართულება კინოსი, დოკუმენტური, მხატვრული არის უნიკალური ფენომენი, იმიტომ რომ კინემატოგრაფის არსებობის მანძილზე რა არ მოხდენილა მომხდარა საქართველოში, რა გაჭირვება და რა ამბები არ დატრიალებულა, ხო? არასოდეს ქართულ კინემატოგრაფს წყვეტა არ ქონია. არც 90-იან წლებში, არც 20-იან წლებში, არც რევოლუციის დროს უფრო აქტიური და უფრო პასიური. აქტიური და პასიური. მე მინდა აუცილებლად გითხრათ, რომ დღევანდელი სიტუაცია, დღეს რა მდგომარეობაში არის ეროვნული კინოცენტრი, ამას ეხლა ვერ ვიტყვი, რომ კატასტროფულ მდგომარეობაშია, იმიტომ რომ ცოტა აკლია იმ მდგომარეობას, რომ ჩავარდეს კატასტროფულ მდგომარეობაში. არის ძალიან დიდი საშიშროება დაუბრუნდეთ 90-იანი წლების მდგომარეობას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯი, ეხლა რომელსაც მე შუა დღის ეთერში ვაჟღერებ, რა თქმა უნდა, პერიოდულად მე ამ მესიჯს გზავნი. იმედი მაქვს, რომ ექნება რამოდენიმე სერიოზული შეხვედრა, რათა კი არ დავარწმუნო, უბრალოდ აუხსნა თუ მივა ეს
ადრესატამდე, ვინც უნდა მიიღოს გადაწყვეტილებები, ჩვენ არ ვსაუბრობთ ეგ ბიუჯეტის მომატებაზე მეტი ფული გვინდა თუ ნაკლები, ეს არასერიოზული საუბარია, საჭიროებს ქართული კინემატოგრაფი ინფრასტრუქტურულ მოწყობას საჭიროებს, მოყვანას იმ სტანდარტებში, რა სტანდარტებშიც ფუნქციონირებს ნებისმიერი ქვეყნის, ევროპული ქვეყნის კინემატოგრაფი. დღეს მაგალითად გვაქვს ძალიან დიდი სრულმეტრაჟიანი ფილმების კონკურსი და 25-24 პროექტიდან უნდა დავაფინანსოთ 2 პროექტი. ეს არის კატასტროფული მაჩვენებელი. ამის იქით ამაზე დიდი შეფერხება არ შეიძლება რომ კონდეს კინემატოგრაფს და განსაკუთრებით ახალგაზრდებზე მინდა ვთქვა, იმიტომ რომ დებიუტანტები, ის ახალგაზრდები, რომელსაც პირველი ფილმი აქვს გადასაღები, თქვენ არიცით რა არაჩვეულებრივ თაობასთან გვაქვს საქმე, სანამ არ წაიკითხავ მათ ნაშრომს, სცენარს და არ ნახავ მათ ფილმებს. ყველაზე გულსატკენი ის არის, რომ ისინი უარეს მდგომარეობაში არიან და სულ ჩვენ ვახერხებთ 2 ფილმი იყო, ახლა რაღაცა მოხდეს 3 ფილმის დაფინანსებას ვახერხებთ, რომ პირველი ფილმი გადაიღოს ახალგაზრდამ და იმედია რომ სწორედ მოხერხდება ის რომ ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა იყოს და შეძლოს მან. იმედი კი არა, ეს არის მოცემულობა, ფაქტი რომ ჩვენ წვეტა ტყუილა არ მიხსენებია, იმიტომ რომ ქართულ კინემატოგრაფს არ ქონია წვეტა და მომავალშიც არ ექნება. ჩვენ კინემატოგრაფისტები მივახცევთ ძალიან ბევრ ამას და ჩვენ გზას ვნახავთ. ძალიან დიდი მადლობა რომ და ჩვენ აუცილებლად უნდა მიულოცოთ მარიამს, რადგან ნიქოზის ფესტივალმა ევროპული ფესტივალის სტატუსი მიენიჭა, სწორედ გუშინ გილოცავთ და მასთან ერთად ბათუმის მუსიკის ფესტივალს და საჩუქარს და თბილისის თეატრალურ ფესტივალს ვულოცავ ყველას. მადლობა კიდევ ერთხელ ზურა, ჩვენ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმ პრობლემებზე შემდეგ გადაცემაში, რომელიც თქვენ დღეს წამოწიეთ წინაპლანზე. ჩვენ მადლობა კიდევ ერთხელ რომ გვესტუმრეთ და დავამშვიდობოთ მაყურებელს, გემშვიდობებით ხვალამდე. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად ხვალამდე გემშვიდობებით.